რა შედის მტრის ინტერესებში, რა ცდილობს, რის გაკეთება ცდილობს და როგორ ვუპირისპირდებით ამას. მოქალაქეს რო დამჭირდეს ახლა რო გავიგვა, ჩემი სახელმწიფოს მთავარი საფრთხები რა არის? სახელმწიფოს დონეზე ამას ვერცად ვერ ნახავ, ვერცად დოკუმენტში. რატო ვართ დარწმუნებული ჩვენ რომ მაინც და მაინც პირდაპირი სამხედრო აგრესია არის რუსეთის მთავარი ინტერესი საქართველოში? გერასიმოვმა მოიგონა გზა, როგორ შეიძლება ომის გარეშე დაიპყრო ტერიტორიები. იპოვოს ესეთი ჯგუფები, რომელსაც შეუძლია მოხდენა ზეგავლენის საზოგადოების აზროვნებაზე. შენ თუ ხარ დასავლეთთან, შენს ისტორიულ რელიგიას ემუქრება საფრთხე. ხალხმა ის მაინც არ გაგიგიათ, რომ დასავლეთში შვილებს ჭამენ და კი როგორ არ გამიგიაო ნახე Facebook-ზე ეწერა რა და მორჩა მეტი აღარ მჭირდება აღარაფერი, იცი რომ დასავლეთში შვილებს ჭამენ. რუსეთი გეუბნება, რომ კი სწორად გეშინია, რა უნდა გეშინოდეს იმისი, რომ მოვლენდა შენს ქართველობას წაგართმევენ. ამ ქართველობას რო წაგართმევენ, სადმე აქვთ? ყიდიან სეიფში ნახავენ და აძველებენ, უფრო ძვირად გაყიდიან. დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ეს გზა აქ ახლა რუსეთს არჩეული საქართველოსთან მიმართებაში, რომ იდეაში ვიკამათოთ ყველაფერზე, ოღონდ არაფერი არ გქონდეს საბოლოო ჯამში, რა ვიკამათოთ ეკონომიკური განვითარების რომელი გზა არის უკეთესი, ოღონდ ეკონომიკა ვერ განვითარდეს. იმდენად ძიმე მდგომარეობაში ვართ, რომ ან მართლა წილხვედრი ვართ, ან წარღვნას უნდა ველოდეთ. თქვენ საითი? Thank you.